უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების არჩევის საკითხი პარლამენტში კვლავ გადაიდო. Კვორუმის უქონლობის გამო პარლამენტის პლენარული სხდომა ჩაიშალა. Როგორც საქართველოს პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანმა ანა დოლიძემ ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა, პლენარული სხდომის ჩაშლა იმაზე მეტყველებს, თუ რა დამოკიდებულება აქვს პოლიტიკურ ძალებს სასამართლო ხელისუფლების მიმართ. ის რომ უკვე მეექვსეთ ჩაიშალა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების დამტკიცება მეტყველებს იმ პოლიტიკური ძალების, რომლებიც წარმოდგენილი არიან პარლამენტში, როგორც უმცირესობის, ისე უმრავლესობის და საქართველოს იმ მოქალაქეების მიმართ, რომლებიც ელიან სამართლიანი მართლმსაჯულების განხორციელებას. დღეს ჩვენ უნდა გაგვეხილა როგორც საკონსტიტუციო სასამართლოს, ისე უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა საკითხები, საკადრო საკითხები და საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეს ვადა გაზდის, მაგრამ ეს არ აღმოჩნდა მნიშვნელოვანი ქართული ოცნების ფრაქციის უმრავლესობისთვის.